Dadamitsis dges da amtkhoya gamtsonebis aktsia prokuraturam dzveli Tbilisis rayonuli prokuraturis tanamshromlebma da 57 sajaro skolis mostavlebma mtatsmidis ferdobze shavi pichvis 70 nervi darges. Mtsnarebi territoriis mtiani zolis gatvalestinebit sheircha. Unizeba proekt sazogadoebaze orientirebuli prokuraturis parklebshi ganxortsiaoda. Ընդհանրապես მოსწავლეებმა მიიღეს მონაწილეობა მთაწმინდის ფერდობის გამწვანებაში. დღევანდელი დღის არსი საზოგადოებისათვის ეკოლოგიური პრობლემების შეხსენებაა და თითოეული ადამიანი ვალდებულია რაღაცა სასარგებლო გააკეთოს დედამიწისათვის. ფასილებთან და სკოლელებთან ერთად ამოვედი ხეების დასარგავად. მე პირადად ჩემს ძმასთან ერთად დავდგე ერთ ხე და ძალიან მიხარია რომ ვამწვანებ ჩვენს ქალაქს.